მოგესალმებით, ეთერში ასტასო ტივის საინფორმაციო გამოშვება. დღეს მთავარ სიახლეებს მარია მელიავა გაგაცნობთ. Премьер-министр изгадацкотилев бит Украинели халхиствуис гуманитарули дахмарэбис гацэвис мизнит генераторэбис шэсхвидва ганхорциэлдэба. Агнишнули сакитхис умоклэс вадэбши шэсрулэба экономикис адам гради ганвитарэбис самминистрос даевала. Рогорц мтавробис администрациис упрос маревас Джавелидзем ганацхада омис дацхэбис дгидан сакартвелос мтавроба сакутари шэсазэлэблобэбис парлэбши арасоде сакрэбда куратхэбас украинел мэкобрэбс. Ола муари унда ткас сасамартлос зецолазе, чуен нахет мцделобеби ром сасамартлос зецола қопилиго, мачорис асети сахис акциебит. Дарцмунебули вар мосахлеоба увар ситуис радикализмзе. Амис шесахе парламентис тамждомаре Шалва Папуашвилма сакартвелос месаме президент. Михаил Саакашвилса да националури моцраобис миер даанонсебул акциебзе саубрисас ганацхада. Журналистис китхвазе рогор шиапасебс вива медшим опи Михаил Саакашвилистуис гадагебул да гавцелебул фотоэбс, Папуашвилма агнишна ром фотоэбс экспертис твалит вер шехедаус, мас аракш шесазелеблоба ром гансацрос рогор гамой ყურება ადამიანი. Ყველა საშუალებას გამოვიყენებთ, რათა კონსენსუსი შედგეს და ქვეყანას ყავდეს მართლა სახალხო დამცველი და არა ისეთი, როგორიც იყო. Ცალკეული პირების ეგრე წოდებული დამცველი, რომელსაც სახალხო დამცველი ერქვა. ამის შესახებ ქართული ოცნების დეპუტატმა ალუდა ღუდუშაურმა ჟურნალისტებს განუცხადა. მისი თქმით, ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა, რათა სახალხო დამცველის ასარჩევად კონსენსუსი შედგეს. ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ, რათა ამ საკითხზე შედგეს კონსენსუსი, ასევე ყველაფერი გავაკეთეთ, რათა ქვეყანას ყავდეს ყველას, თითოეული ჩვენგანი სახალხო დამცველი, რომელიც იქნება ობიექტური, მიუკერძოებელი. Მთავარია, რომ მისი კრიტიკა იყოს ობიექტური. Реалобазе დაფუძნებული და არ იყოს რომელიმე პოლიტიკური ძალის თუ პარტიის მოკავშირე ან მასთან მოაზრებული, განაცხადა ალუდა ღუდუშაურმა. Საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი საფრანგეთის რესპუბლიკის სენატის ყოფილ წევრებს, კახეთი იონის ფრანგული სამედიცინო ცენტრის წარმომადგენლებს შეხვდა. ამის შესახებ ინფორმაციას პარლამენტის პრესსამსახური აუცილებს. მათივე ცნობით, ფრანგულმა მხარემ ისაუბრა მათ ამჟამინდელ საქმიანობაზე საქართველოში, კერძოდ კი კახეთის რეგიონში, სადაც მათ მიერ გახსნილი მულტიპროფილური სამედიცინო ცენტრი ფუნქციონირებს. შალვა პაპუაშვილმა მადლიერება გამოხატა ფრანგული მხარის მიმართ საქართველოსთან აქტიური თანამშრომლობისთვის და მეგობრობისთვის. მხარეებმა ისაუბრეს რუსეთის ომზე უკრაინაში და ხაზი გაუსვეს საერთაშორისო საზოგადოების ერთიანობის მნიშვნელობას რუსეთის აგრესიული პოლიტიკის შესაჩერებლად. Гаремос дацвиса да соплис меурнеобис министри Отар Шамугия Еврокавшири сакартвелос цармомадгенлобис пирвел мдиванс Каталин Германс шехвда. Гаремос дацвиса да соплис меурнеобис саминистрос миер гавцелебули информациит шехвадразе мхареебма соплиса да соплис меурнеобис ганвитарэбис Европис самезобло программис парлебши танамшромлобис сакитхеби ганихилес. Мативе цнобит министрма мадлоба гадаухада Еврокавшир танамшромлобиса да финансури мхардачерисвис да программис мнишнелобазе гаамохвило қуратгеба. Вице-премьер и экономики Садам Тгради Ганвитарабис министри Леван Давиташвили саэртошорисо финтек компаниис револют цармомадгенелс Андриус Бичейкас шехвда. Экономики саминистрос цнобит шехвадрас асеве министрис муадгиле Иракли Надареишвили даэсцро. Мативе информациит шехвадразе саубари царимарта сакартвелоши финтек технологиебис секторис ганвитарабис карг шесазлеблобебзе. Амистуис хелсакрел норматиул базазе, агритве квеқнис хелисуфлебис политикур небазе сакартвелоши регионули масштабис финтек хабис чамоқалебебастан дакавширебит. Вице-премьерис ганцхадебит сакарт მუშაობს ნორმატიული ბაზის სრულყოფაზე, რომელიც ჩვენს ქვეყანაში ინოვაციური ტექნოლოგიების განვითარებას, მათ შორის საფინანსო ინოვაციური პროდუქტების შექმნას ითვალისწინებს. Საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრი მიხეილ ჩხენკელი სამუშაო ვიზიტით რომში იმყოფება, რომლის ფარგლებშიც იტალიის რესპუბლიკის განათლების მინისტრთან ჯუზეპე ვალდიტარასთან სამუშაო შეხვედრა გამართა. მხარეებმა ქვეყნებს შორის განათლებისა და მეცნიერების სფეროში არსებული და სამომავლო თანამშრომლობის საკითხები განიხილეს. მიხეილ ჩხენკელმა მადლობა გადაუხადა იტალიელ კოლეგას საერთაშორისო ასპარეზზე საქართველოს მხარდაჭერისთვის და განაცხადა, რომ ეს თანადგომა მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის ევროპულ ოჯახში დაბრუნების მიმართულებით. მინისტრმა იმედი გამოთქვა, რომ მომავალში ქვეყნებს შორის თანამშრომლობა კიდევ უფრო გაღრმავდება, რაც ხელშეუწყობს საქართველოსა და იტალიას შორის საგანმანათლებლო კავშირების გაძლიერებას. იტალიის რესპუბლიკის განათლების მინისტრმა ჯუზეპე ვალდიტარამ დადებითი შეფასება მისცა საქართველოს განათლების სისტემას, მეგაპროექტს და ამ მიმართულებით თანამშრომლობის მზაობა გამოთქვა. Тбилисис муниципалитетис гендерული თანასწორობის საბჭოს ინიციატივით დაწყებული კამპანიის არაქალზე ძალადობა ფარგლებში თბილისის საკრებულოში სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტებთან შეხვედრა გამართა. Დედაქალაქის მერიის ინფორმაციით გენდერული თანასწორობის საბჭოს თავმჯდომარემ თინათი ნიბლოშულმა სტუდენტებს სიტყვით მიმართა და კამპანიის ფარგლებში განხორციელებული ღონისძიებების შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. ასევე დედაქალაქის მართვის პროცესში საკრებულოს საქმიანობასა და მის ფუნქციებზე ისაუბრა. შეხვედრისას თბილისის მერის მრჩეველმა გენდერული თანასწორობის საკითხებში ნინო ბურძენიძემ სტუდენტებს ცნობიერების მაღლების მიზნით ინფორმაცია იმ სერვისების შესახებ მიაწოდა, რომელსაც მათ სახელმწიფოს თავაზობს.
თბილისის მთავარი ნაძვის ხერუსთაველის გამზირზე პარლამენტის შენობის წინ საზეიმო დაინთო. დედაქალაქის ყველა უბანი საახალწლო ილუმინაციებით განათდა. ღონისძიებას დედაქალაქის მერი კახა კალაძე დაესწრო. მან თბილისელებს დამდეგი ახალი წელი მიულოცა და მოსახლეობას მშვიდობა, ჯანმრთელობა და დღეგრძელობა უსურვა. ღონისძიებაზე მსმენელის წინაშე 15-ზე მეტი მუსიკალური ნომრით წარდნენ ქართული ესტრადის წარმომადგენლები. Ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. Бельгийская полиция Берзени Европарламентари Саберзнетис панелинури социалистури моцраобис цэври Ева Кайли даагава, ромелиц Европарламентис 14 вице-президентидан ert-ertia. Медиис информациит Ева Кайли криминалур организациястан коррупциаса да пулис гатетребасан дакавширебит мимдинаре гамоძიების фарлебში დააკავეს. Бельгийის ხელისუფლების информациит Ева Кайлистан ერთად კიდევ 4 პირი დააკავეს. Окупантам Бахмути фактобриват гаанадгуре сами шесагеб Украинис президентма Володимир Зеленским видео мимртваши ганацхада. Сафронто витареба ძალიან რთული რჩება დონბასში საკონცო მიმართველებებზე. Бахмути, Солидари, Маринка, Кремина. Ам რაიონების მიწაზე უკვე დიდი ხანია ცოცხალი ადგილი არაა დარჩენილი, რომელიც ჭურვებითა და ცეცხლით არ იქნებოდა დაზიანებული. Окупантам фактобриват гаанадгурес Бахмути, დონბასის კიდევ ერთი ქალაქი, რომელიც რუსულმა არმიამ ამომწარ ნანგრევებად აქცია, განაცხადა Зеленски. Ქვეყნის მეთაურმა მადლობა გადაუხა და ჯარისკაცებსა და ხელმძღვანელებს, რომლებიც ამ მიმართულებებით ფრონტზე იმყოფებიან და მტერში დანაკარგს იწვევენ. Индоетис премьер-министр Нарендра Моди რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინთან ყოველწლიურ სამიზე უარი თქვა რუსეთის ბირთვული მუქარების გამო. Ამის შესახებ გამოცემა Bloomberg-ი წყაროებზე დაყრდნობით წერს. Მოგვიანებით სამიტის გაუქმების შესახებ ინფორმაცია კრემლის პრესმდივანმა დიმიტრი პესკოვმაც დაადასტურა. აღინიშნება, რომ 2000 წლიდან ეს მეორე ასეთი შემთხვევაა. Სამიტი, როგორც წესი, ყოველ დეკემბერს ტარდებოდა ხოლმე. აქამდე იგი მხოლოდ ერთხელ გაუქმდა 2020 წელს პანდემიის დროს. Ამავდროულად ერთ-ერთმა მაღალჩინოსანმა Bloomberg-ს უთხრა, რომ ინდოეთსა და რუსეთს შორის ურთიერთობები არირჩება. Убралот премьер-министр Модиствис амис гамжгавнеба ам моментиствис арахелсакрелия. Შეერთებულმა შტატებმა სანქციები დაუწესა საერთაშორისო კომპანიების ქსელს თურქი ბიზნესმენის სიტკი აიანის ხელმძღვანელობით, რომლებიც ასობით მილიონი ამერიკული დოლარის ღირებულების ირანული ნავთობით საერთაშორისო ემბარგოს გვერდის ავლით ვაჭრობას უწყობდნენ ხელს. ინფორმაციას მედია საშუალებები ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსთა სამინისტროზე დაყრდნობით ავრცელებენ. მათივე ცნობით, ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსთა სამინისტროს საგარეო აქტივების კონტროლის ოფისმა სასანქციო სიაში შეიყვანა 4 ფიზიკური და 26 იურიდიული პირი. ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით, აიანის კომპანიამ გააფორმეს ასობით მილიონი დოლარის ღირებულების კონტრაქტები იმ მიზნით, რომ ირანული ნავთობი მიეყიდა სხვადასხვა მყიდველებისთვის ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში და აღმოსავლეთ აზიის სხვა ტერიტორიაზე, არაბთა გაერთიანებულ საამიროებსა და ევროპაში. ხელი შეუწყვეს ნავთობის ტრანსპორტირებას და ნავთობის გაყიდვიდან მიღებული შემოსავლები ირანის ისლამური რევოლუციის გუშაგთა კორპუს გადასცეს. Ახლა კი გაგაცნობთ ამინდის პროგნოზს. Აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოში უმეტესად მზიანი ამინდია მოსალოდნელი დღე, უმეტესად უნალექოდ ჩაივლის. რაც შეეხება ცალკეულ ქალაქებს, სოხუმსა და ზუგდიდში მზიანი ამინდი იქნება, ჰაერის ტემპერატურა შესაბამისად 13 და 9 გრადუსს მიაღწევს. ღრუბლიანი ამინდია მოსალოდნელი ოზურგეთში, ჰაერის ტემპერატურა დღის განმავლობაში იქნება 11 გრადუსი. ნაწილობრივ ღრუბლიანი ამინდი იქნება ასევე ბათუმში, ჰაერის ტემპერატურა 13 გრადუსამდე დათბება, მოსალოდნელია ნალექიც დღის განმავლობაში. ქუთაისში ნაწილობრივ მზიან ამინდს ვარაუდობენ სინოპტიკოსები, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 11 გრადუსი. Бакуриянში ჰაერის ტემპერატურა -2 გრადუსამდე დაეცემა. ნაწილობრივ მზიანი ამინდი იქნება ბორჯომში, ჰაერის ტემპერატურა 4 გრადუსს მიაღწევს. ფოჩის სინოპტიკოსები ნაწილობრივ ღრუბლიან ამინდს ვარაუდობენ, ჰაერის ტემპერატურა 12 გრადუსი იქნება. რუსთავში ღრუბლიანი ამინდი იქნება, ჰაერის ტემპერატურა 4 გრადუსამდე დაეცემა. თელავში ღრუბლიანი ამინდი იქნება, დღე უნალექოდ ჩაივლის. რაც შეეხება ჩვენს დედაქალაქს თბილისში, უმეტესად ღრუბლიანი ამინდი იქნება, ჰაერის ტემპერატურა 3 გრადუსამდე დაეცემა. Ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები მომავალ შეხვედრამდე.